კიდე გამარჯობა. ღამის რომელი საათია? ღამია ჩემთან. ჩემთან არის რომელი საათია? ჩემთან არის ერთმა. დილა არის 5 უკლი 10 წუთი. და აი რა მინდა წაგიკითხოთ. გამარჯობათ და მინდა მოგიყვეთ რაც შემემთხვა. სისტემა უნდა დაინგრეს, ვარგოგრატურა ვალდებულია გამოიძიოს ყველაფერი. დამკითხო მოსამართლის თანდასწრები, კანაფის ისტორიის გამოძიება თუ მაინც და მაინც ერთში. მავნებლები, მავანთ მავლებია წმენასა შინსა, შინა. განკვეთეს წმენისათვის თავდადებული ადამიანები, ჯარისკაცები აწამეს 8 აგვისტოს ბრძოლასთან მიყვართ მომხდარს. ღვთისმშობლის ციხე ქვეყანაში ამბობენ ჩემი დედას, რუსული პროპაგანდის სიმახინჯი. ენა, მამული, სარწმუნოება, აღმაშენებელი თამარი, ბწინვალე მამა გაბრიელი ილია მართალი გამსახურდი აფხაზეთის სამაშავლოს კარგავთ. არასრულწლოვნების ვაჭრობა. არასრულწლოვნების ვაჭრობაზე რა მინდა ვთქვა, ესე იგი, მე თვითონ გამყიდა თავის დროზე შემასაკუთარმა ბებია. ანუ ვაჭრობა, ბავშვებით ვაჭრობა მიდის დღემდე ჩვენ ქვეყანაში, ბავშვებით ვაჭრობენ. თუ არ იცოდით, მაგერ გეუბნებით, რომ ბავშვებით ვაჭრობენ აშკარად. და ბევრი სიუჟეტებია სხვადასხვა ტელევიზიებით მომზადებული მაგასთან დაკავშირებით. თაღლითები, რაც შეეხება თაღლითებს. თაღლითები შემხვდა ბინა ესე ჩავდი რაღაც ბიზნესისთვის და თაღლითები შემხვდა და აბა ვეღარფერი ვეღარ ვიხეირე. დავკარგე ბინას დავკარგე და წამოვედი აგეს სოფელში. არასრულწლოვნებზე ძალადობა, არასრულწლოვნებზე ძალადობა. მე პირადად არ შევწყები ვარ მასეთ მომენტს, მაგრამ ვიცი ადამიანები, ვინც არასრულწლოვნებზე ძალადობდა. ახლა არ დავასახელებ, იმიტომ რომ მე თვითონ მოვაგვარე ეგ საქმე პოლიციის დაუხმარება. შეერაღებული ძალები ძალადობა. შეერაღებულ ძალებში წავაწყდი ძალადობას. დუბინკებით და მთელი ამბებით იყო. თბილისის სატრანსპორტო კომპანია. კაროს თბილისის სატრანსპორტო კომპანია ტვინი რო ქონდეს თავში, თვითონ დაიშლებოდნენ ეგენი რა. დასაშლელია ეგ სამსახური თავიდან ბოლომდე. კორუფციაში არიან გახვეულები. სახელმწიფო დანაშაული. სახელმწიფო დანაშაული. რაღაცა გაურკვეველი წარმომავლობის დოკუმენტაცია რაღაცნაირად მეოთხეში რომ მსახურობდი რაღაცნაირად ჩამივარდა ხელში ფლეშკაზე რა. იქ ბევრი სასწავლო ისინი იყო კურსები რაღაც იარაღის იმის ამის რაღაცები და როგიერთებს რო კითხულობდი მე რო ჩავეძიე ჩავეძიე აღმოაჩენი ისეთი საბუთები და ისეთი დოკუმენტები რომლებიც სწავლებისათვის აკრძალულია. ასე აწერია სწავლებისათვის აკრძალულია. ანუ რაღაცა თავისებური დოკუმენტაცია, მაგრამ მე არ ვიცი რა დოკუმენტაცია დაზუსტებით, მაგრამ მიცემითაც არავის არ ვაძლევ, იმიტომ რომ არ ვიცი მე საქართველოს მოღალატე რომელია და ქვეყნის პატრიოტები ერთმანეთში ამერიას უკვეა. საპატრიარქო და მათი დანაშაულებანი. შორს არ წავალ მამა ჩემის ფაქტზე ვიტყვი. 30 წელიწადი ფიქრობდნენ განკვეთის წერილი გამოეგზავნა თუ არა. იმის მიუხედავად რომ ცოლი წავდა და შვილი წავდა ძალიან კარგად იცოდნენ. დღეს დღეისობით რა ისე ვიგივე უბედურებაში ვარ, რა უბედურებაშიც ვიყავ. ამიტომ აი ეს უნდა შევასრულო ახლა. აი იმას რომ შევასრულებ, კმაყოფილი ვიქნები მერემე და დავისვენებ უკვე. აქ თეიმურაზ აკაკიძე ჯვარშეიშვილის მაგივრად ჩავწერ თეიმურაზ თეიმურაზიძე ჯვარშეიშვილი. მამა ჩემი არ იქნებოდა წინააღმდეგი პირიქით. მომხრეც იქნებოდა რომ მისი ნაშრომი და მისი ტვინის ნაყოფი მზეს იხილავს და სხივებს იხილავს მზისას. უკვე იხილეს, მაგრამ კიდევ ბევრს იხილავენ. ასე რომ 11 ოქტომბერს არჩევნებს მივაწვეთ ყველანი.